ჩემი ოჯახი არ მაცდის ამ ვიდეოს გადაღებას. Hi guys და დღეს მივდივართ სოფელში. ეხა არის 12-ის, ნუ 12 დაიწყო ეხა და ეხა უნდა გავიდეთ და მივდივართ ჯერ მართასთან, უნდა ავიღოთ მართა, ავიყვანოთ მართა და მერე მივდივართ სოფელში. ეხა მთლიან სასტავში ვართ და მივდივართ სოფელში. არ მომენტ, არ იყო. რა მაგარ ხიდზე ვიღეთ იმენა? ისეთი მაგარი ხიდია, გეფიცები. რომელ სოფელში ვართ? სოკარში ვართ. ელენე, რა სიტყვით დღევანდელ წასვლაზე სოფელში? თქვენ რა სიტყვით? თუ თქვენ ისე უკვე მეტაროთ. თქვენ? მეზარება. ახმეტაში წასვლა? წადი მა. შენ? რა? ე დავაი აქ ავიდეთ. მიდი ელენე, გადი ჯერ დაწეგე. არ ვიცი. იმენა ხალხი გადის მანქანებით რა და სავარაუდოდ ფიქრობენ რომ გიჟები ვართ რა ერთი მანქანაზე დგას. რა? არა, გეფიცები ხალხი გადის აქ და ფიქრობენ რომ გიჟები ვართ, იმიტომ რომ ერთი მანქანაზე დგას, მეორე აქ, მესამე აქ, მეოთხე ტელეფონით იღებს. არა, მე ზუსტად შევიდა და ვნახო რო არ გადამიღო, არ გადამიღო. აწე მაგან ნორმალურად. Sigma, sigma boy, sigma boy, sigma boy. Yes! არა, ანუ ხეთი კაბა არ რაღაც მე. თეთრი კაბა მეთქინა, პროსტო. ძლივ ჩამოვედით, ჩაფთული მაქვს ხო? მოკლედ ჩამოვედით, ხო და მოკლედ ჩამოვედით და ეხა პროსტა ჩვენ ოთახში რა ხდება? უნდა დავალაგოთ. შეთო კაბუკასთან. ამაში ამისი არ არის. ეს ორი თამაშობს თოქა ბოკას. შენ რომ მითხარი. გულით იცხოვრე და იპოვე გზა. შენ რომ ჩვენ მოვიფიქრეთ რომ საღამოს დავალაგებთ, იმიტომ რომ ყველას რო ეძინება, ყველას რო ეძინება, ღამის 3 საათზე ავდგებით და მაშინ დავალაგებთ რა. ოთახს რა და თან გავათენებთ და თან მოკლედ ხო რა. რა გვაქვს? და გვაქვს კიდე მაქია, ამიტომ მთელი ღამე არ მოვიწყენთ ნაღდაც. მე აზე არ ვარ რა არის ეს რაღაცა. მეც აზე არა ვარ, ჩვენც აზე არა, ერთხელაც არ გვითამაშია, იმიტომ რომ რვა კაცი უნდა სადღაცა. იმიტომ რომ ყოველი ვარ სულ 6 მაქსიმუმ. რვა კაცი უნდა, არა, მინიმუმ მაქსიმუმ და 6. მინიმუმ. არა, თქვენ როგორ არ გითამაშიათ? შენ თუ ის დამედე არა, ეგ ხო, მაგრამ აი ეს არ გვითამაშია, ამას უყურე ნიღბები მოყვება. ამას მოყვება კიდე ესეთი ნიღბი. რა? 10, 10 ნიღაბი. 10 ნიღაბი? აი, გაწი. აი, ყურე, ეს უნდა ისმინე. იღვიძებს მაფია. იღვიძებს მაფია. იღვიძებს დეტექტივი. ბოშაქარო, ბოშაქარო. ეხლა ვართ მეორე სართულზე, ვათვალიერებთ როგორი ატმოსფეროა აქ, იმიტომ რომ ზაფხულში უნდა გადავიღოთ აქ სერიალი და ეხლა ვათვალიერებთ აქაურობას და ვხვდებით რომ ძალიან დაბინძურებულია. მოკლედ, ეხლა ვთამაშობთ მაფიას მთელი სასტავით. ახლა ის ხვიდია აბა რა. ჩემ ნიღაბს ხელსა დავიმზადე. იმენა გავწითლდით ფეჩნაზე ვართ, მაგრამ მარტოები ვართ ეხლა სოფელში და არავინ არ არის ჩვენ დედის გარდა. ხო ძალიან დიდი. აი ამდენი რამე გულაგია, მაგრამ ოკეი. ძალიან ხმები აქვს ამას. იყო და მაფია. მაფია ირჩევს ვინ მოკლეს. ალიზია უკვე მაფია. ესე ის ვინ არის ჩემ? ანუ ეხა ვიყიდეთ ოთხი ჩიფსი რა. ერთი ვიყიდეთ ეს, ერთი ვიყიდეთ დორიტოსი, ორი წუთი. ერთი ვიყიდეთ ლეისი და ერთი ვიყიდეთ ეს, ანუ ყველა სხვადასხვა ჩიფსი ვიყიდეთ და ეხლა უნდა გავანაწილოთ და უნდა ჭამოთ of course. და ყვინებიც გვაქვს, ამიტომ ხუთნი ვართ, გაუმარ. თქვენ ისე გაქვთ მე ლუდი გაქვს შეღვინა. მოკლედ, ამდენი ჩიფსი გამოგვივიდა. მართლა გადმოგივარდა. ამდენი ჩიფსი გამოგვივიდა, ვიცი. და მოკლედ, ოთახში გვაქვს ძალიან არეულობა რა და შევაპირებთ ღამე დალაგებას, იმიტომ რომ რა თქმა უნდა დილით ეხლა მაგისთვის არ გვცალია რა. და მართლა მიჩხეს რაღაცა ჩიფსი. ნუ ვათერებთ. მოკლედ, ეხლა გადავწყვიტეთ დავალაგოთ, იმიტომ რომ ჩვენი ოთახი გამოიყენება ხო, ჩვენი ოთახი გამოიყურება ისე რომ პროსტა, ანუ შოკს მიიღებთ პროსტა ჩვენ ოთახში დაინახოთ. პროსტა გეტყვით, რომ ნაუშნიკს ტელეფონს და დამტეს, ანუ პირდაპირ საწოლში ვაგდებ, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ვათენებთ დღეს ვითომ. ამას შეხედე. ანუ არ ვიცი ამის მერე ვაფშე გვაგვებს რად გვეძახიან, მაგრამ ოკეი. ანუ აი ეს რა ანუ აი ეგ მოკლედ, ეხლა გადავიღეთ რაღაცა ვიდეოები, თუ გინდათ ამ ვიდეოების ნახვა, გადადით YouTube Short-ში, ან გადადით Instagram-ზე, რავი რომელიც გინდათ, ახლა მნიშვნელობა არ აქვს. მოკლედ, ეხლა არის 11:15 წუთი, რა თქმა უნდა ჩვენ დილს არ ვაპირებთ, ნუ ვათენებთ, მაგრამ 3-4-ზე გავითიშებით, შეიძლება უფრო ადრე. შეიძლება. ალბათ უფრო ადრე გავითიშებით. ხო და მოკლედ, ეხლა დავალაგეთ, ჩვენი ოთახი თავისუფალია და ეხლა ალბათ ვითამაშებთ, მერე რაღაცებს ვუყურებთ, მერე დავწვევით, პროსტა ვიწვევით, რაღაცა მერე ვიმღერებთ, ვიცეკვებთ რაღაცა და მოკლედ და მელე არაფერ დაგვეძინება კი. უეჭველი. და მოკლედ, ხო, შეიძლება მეიქაფებიც წავისვათ და რავი, ნახოთ. ეხლა არის 12:25 წუთი და ჩვენ ვართ მაგარი სოფიანებები, იმიტომ რომ ეხლა უნდა წავისვათ მაკიაჟი. 12:25 წუთზე. მეძინება უკვე. უფრო სწორედ ყველაზე ცობიანებები ვართ მე და მართა, იმიტომ რომ მე და მართას გვინდა ეხლა ყველაზე მაგრად წასვლა რა და ელენე არის ეხლა იმაზე, რა ქვია, გიქსონას ლაივზე თუ რაღაცაზე. გიქსონა ნანონეკოს ნილეს და წუბაკას. ზეღეზე მეწყობა. მე და მართა იმენა ხოძე ვართ, იმენა უნდა გავათენოთ ღამე. ჩემი აზრით, იმედი არ დაგვეძინება. აი, პროსტა მოდი ვთქვათ რა. ორი წამი ჯერ მე ვიძახი. მოიცადე, ჯერ მე ვიძახი. ჩემი აზრით, ჩვენ დავიძინებთ პირველ ორზე, პირველი გაითიშება ელენე და ბოლო გავითიშები მე, იმიტომ რომ მე ვაფშე არასდროს არ ვიძინებ, ანუ რა, ეხლა შენ თქვი. ჩემი აზრით გავითიშებით პირველი ეს. რაღაცა რა. გავითიშება პირველი და ანუ ნახევარ. პირველი გაითიშება ელენე, ტელეფონს უეჭველი ზე გაშება და ბოლოს შეძინება ანას. მე არ გავითიშებ. გადი პირველ, ანუ ხალხს ძინავს ტელეფონში ხო, ტელეფონში უყურებს ხოლმე სქროლობს რაღაცა და ეგრევე ეძინება ხოლმე, სულ ეგრეა. ანუ მე მგონია არ ვიღაცა ლიზი მგონია. მე ლიზი დაიძინებს. ორზე ან სამზე გაითიშება უკვე. გაითიშება უკვე. და მე გავითიშები ოთხზე. ჩემი აზრით, აი ეს ქალბატონი ეხავე იტყვის. არა, ეს ბოლო მე გაითიშება. ეხა ეს იტყვის, რომ კაი ხო დავიძინეთო და სადღაც ექვსზე დავიძინებთ, სადღაც ექვსზე დავიძინებთ, მაგრამ მე ალბათ არა, მე ალბათ ეხლა გავითიშები მალე ცოტა ხანში. ხო და ჩემი აზრით მე გავითიშები ეხლა სადღაც რამდენიმე საათში. ეს გაითიშება სამზე და ეს გაითიშება ხუთზე. მე გავითიშები, ესენი რო დაიძინებენ, მერე მე დავწვევ. აუ ეს ბოლო იქნება, უკვე ვიცი, ეს ბოლო გაითიშება. ეხლა არის მაგარი კვესტი, ხალხო, სარკე არა გვაქვს, არავის არ წავყიდ. ტელეფონი. ძალიან პატარა წამოღე გაცვას. ხო და სარკის გარეშე ვაკეთებთ მაკიაჟს რა. აი ის წამოვიღე ამ სარკეში. სარკის არა, სარკის გარეშე გავაკეთებთ რა. აი აქ რომ მაგარი საღადავი იქნება, რომ აი ეგ უყურებთ რა და ეგრე ვაკეთებთ მაკიაჟს. აი აქ აი ესე ხო. ონა ცოტა რომ მოწიო ხო რა. რა სოფიანობა გვჭირს, იმიტომ რომ აი 12-ის ნახევარია ხალხო. ჩვენ დედებს ვუთხარით რომ გვიძინოს. აქ არ არიან ჩვენ დედები, დედიკოები. სვეტში, ამიტომ თავისუფალი ფესვები. მე შემცირდა და აი მაიკა ჩავთვალე და შიგნით ისე ფეთრიმაცია. სპაიდერმენი. მე მისიგე რა ვაფშე ძალიან მკლავიანი მაიკა. ძალიან ძნელი ის არის. აა Shorts riding up so high, mosquitoes buzzing by. Sunglasses stuck in my hair, sunblock stains on my chair, fireworks blasting off late. ხო, ანუ პროსტა შეხვდნენ ჩემ მაკიაჟს. ანუ მე ვარ ბებო 90-იანებიდან. მართლა პროსტა ანუ ლიზი ვაფშე ოფლაინია. მე ვარ ყველაზე სწრაფი, იმიტომ რომ აი ეს გავიკეთე ზუსტად ორ წამში რაღაცა. ანუ ეხლა უნდა გადავიღოთ რამე სასაცილო. მართლა ვაიმე. ეხლა უნდა გადავიღოთ რამე სასაცილო ტიკტოკერი გიფიქსებით. იმიტომ რომ ესეთი მეიქაპით იმენა ანუ შემიძლია პოდიუმზე გავიდე უკვე. ეს ეფექტი გაქვთ? მოკლედ გავიკეთეთ ეხლა ძალიან საღადაო მეიქაპები და ეხლა განახებთ. ესე იგი ეს არის ჩემი მეიქაპი. მე ეს არის ჩემი მეიქაპი. ეს არის ჩემი მეიქაპი. და ეს არის ჩემი მეიქაპი. მე ჰელოუინზე მივდივარ თითქოს. მე ხალიჩა მაქვს, მე ხალიჩა ეხლა უნდა მოვიშოროთ ისე რომ ვერავინ ვერ გაგოს. უფრო სწორედ მე ხალიჩა მაქვს. მოკლედ ხო ძალიან დავიღოთ რა. მე თითქოს ჰელოუინზე მივდივარ. სიგმა სიგმა ბოი სიგმა ბოი სიგმა ბოი. მოვიშორეთ მეიქაპები და მოკლედ დაგიბრუნდებით ხვალ და ხვალ გეტყვით თუ რომელზე დავიძინებთ, იმიტომ რომ ეხლა ვწვევით, არა მე მეზარ, ეხლა ვწვევით, უნდა ვუყუროთ ტელეფონებში, არა, მე ტელეფონს უნდა ვუყუროთ ნუ კომპიუტერში და მერე არ ვიცი რომელზე დავიძინებთ ეხლა. ჩემი აზრით ერთ პირველი ორისკენ რა, იმიტომ რომ უკვე მაგრად ვითიშებით რა. და ხო, ამიტომ შევხვდებით ხვალ. უიმე. ხვალაც გვექნება ძალიან საინტერესო ვლოგი, იმიტომ რომ ხვალ გვაქვს ძალიან ბევრი რაღაც დაგეგმილი, ამიტომ გემშვიდობებით ხვალამდე. The sun's burning my skin, sweating bullets can't win. Ice cream's melting in my hand, pants sticking like glue, man. Beach ball cracking my skull, sand in my shoes full, barbecue sauce on my face, living in a hot mess of disgrace. დღე ორი, გვიშ დავიძინეთ 2 საათზე. პირველი გაითიშა ლიზი და ბოლო მე, ნუ. ხო, რა, ლიზი მთელი რა. ბოლო გაითიშა. არა, იმიტომ რომ თქვენ ყველა რო დავიძინეთ რა. ანუ მე კიდევ ვტრიალებ და თქვენ გეძინათ უკვე. მე ვაფშე არ მეძინებოდა. ეს გაითიშა მეორე, მე მესამე, ეს მეოთხე. ღამის 2 საათი იყო რა. და ვაფშე არ მეძინებოდა მე. და ეხლა ბანკ. ანუ ჯერ გვეძინებოდა, მაგრამ მერე უკვე აღარ, რავი. მოკლედ ხო, ეხლა მოვედით სტენდში და დავითამაშოთ ბამბსთან. ნუ ხო, მოკლედ რა, ვითამაშებთ რაღაცები რა. წამოიჩნით სად? საღამოს ვაპირებთ ცეცხლის განთებას და მარშმელოვის შეწვას. უნდა ჩავიდეთ ვიყიდოთ და რა ვაპირებთ, იმედია გამოგვევა, იმიტომ რომ წინაზე ჩვენ ავანთეთ ცეცხლი, მაგრამ ძალიან დებილობა ცეცხლი იყო. ანასტასიასთან ერთად ავანთეთ, მაგრამ ვნახოთ რა. ისე რაღაც ვკითხე. ხო, კაი. აუ! ეხა ჩვენ ვალამაზებთ ხო, ჩვენ ქოხს ხო და აი ანასტასია ეხა გვის აი ამან მართამ იპოვა რაღაცა ლამაზი ყვავილის გირჩები. ხო, მეც ვიპოვე და ეხა ვალამაზებთ ხო თუ რაც არის რა, რაც ჯანდებაც არის. ხო და ეხა მე უნდა დავკიდო ესეთი გირჩი. ეგ ვის არის? მოცივარ. გაზი. ეგ გაზია. აჰა, ეხა მართას ვირჩე და მერე ანასტასიას ვიეცი. ოკეი. ოღონდ არ ვარდის თორე არა. თორემ ანა ეს უკეთებს აი პატარა ეს რაღაც გირჩებს. კაი, გირჩებს. ეს ისევ გვის და არ ჩერდება ცოტა გიჟი ბავშვია. და ეხლა ეს ფიქრობ სად დავდო? სად წავიღო საერთოდ? აი ეს ყვავილის გირჩი. მე ვკიდებ და ჩემს რა გავაკეთებ, მათ ვარი ისა გასუ ერთი ვაფშე აი აქ დადეს ერთი გირჩი. ელენე ალბათ. არა უნდა ავიღო ეგ. აი უნდა აიღოს. სად დავდო? ლუკა! აი ლუკაც. ნუ ახლა ანასტასია. აჰა. არ დაგივარდის იქ. თორემ ანა მომკლავს თუ ლის. უყურებთ ხო? ამას უყურებთ, ამ ხელაგირში ვიპოვე. ამას უყურებთ. რა ბომბა რაღაცა არის. ეგ ადრე მე გავუკეთე რა და ბომბა. ოპა, კი. ანუ გირჩს როგორ გააკეთებდი? არა, ეგ გირჩი კი არა, მაგას რაღაცები გავუკეთე, მე რა დავტოვო. აჰა, ელენე. აჰა, ელენე. აი კიდე ერთი გირჩი. მაგრამ ეს ყველა დიდია, ეს დაგვჭირდება. ხო, ესაც დაგვჭირდება. ყურა ელენე, მე ვა, აი მე გაიკეთე! ა პასი, არა, ეხლა თუ ანუ პასი, ხო, არა, პასი არ არის აუცილებელი. ხო, უნდა გამოაგორო. არ და არა, პასი არ არის აუცილებელი. თვითონ დაიჭირო. იეს, მინუს ელენე. ეხლა ვითამაშეთ, მაგრად გავწითლდით. აი ამდენი ვართ. და ეს ბავშვი გამოვიდა. ეს ერთი ბავშვი დაგაყვას. რომელიც ჭამ, რომელმაც ყველა ჭამს. ეხლა ვთამაშობთ მაფიოზო ბანას, შემოვედით სახლში, ნუ სახლში რა ეხლა შემოვედით და ეხლა უნდა ვითამაშოთ მაფია. იმენა მაგარი იქნება რა. ესე იგი, გაჩერდით. ჩვენ გვყავს დაცვა. რა ხალხი თამაშობს უყურე? ერთი, ორი. დაცვა. თამაშობთ, რომ ესენი ორით ერთად. კიდე კიდე დაისხით. ქალაქი იძინებს. ქალაქი იძინებს, დაიძინეთ. ქალაქი. კაი, ახმეტ დაიძინებს, დაიძინეთ. ქალაქი მე არ ოკეი, ამოვიღოთ. ქალაქი არ ვარ. პირველი ჩემგან ასრულებულა. არა, ჩემგან. კაი, ვიწყებთ ანასტასიას, ანასტასია, ამოიღე. ეს მართა. მიღავს რა სუნი აქ? იცი რა? მართალი ხარ მართა. მართა იძინებს, იღვიძებს ელენე. ელენე. ელენე იძინებს. ელენე იძინებს, იღვიძებს ლიზი, ლიზი, აჰა. ნიღბებში არ ლაპარაკოთ, როცა დაიწყება უკვე. იმიტომ ქალაქი იღვიძებს. ქალაქი არა ახმეტა. ახმეტა იღვიძებს, ხო, ახმეტა იღვიძებს, კაი. ეხა მე და ლიზი ვიღებთ რაღაც ტრენს. მოკლედ, მაგ ტრენს არ ვიცი, შესაძლებელია მოკლედ შესაძლებელია დავდებოთ მსვლათებში არ ვიცი, იმიტომ რომ არ ვიცი. ხო, მოკლედ ალბათ დავდებ რა. ხო და ეხლა ვალდებით ელენე მართა ანასტაზია რაღაც აკეთებენ და მერე უნდა ვითამაშოთ მეორე სართულზე. ეხლა უნდა ავანთოთ ცეცხლი და დავწვოთ მარშმელო. სპეციალურად ვიყიდეთ. და ხო, იმედია გამოგვივა, იმიტომ რომ ცეცხლი რამდენჯერაც გვინდოდა რომ აგვენთო, ვერასდროს ვერ ავანთეთ და იმედია ეხლა გამოვა. შენი ერთ ავანთებთ? კი. ჩემს თუ არა? არ დიდი ხანი დაგვჭირდება ასაკუთრება. ო, აი მოდიან. ჰა? ოღონდ არ ვიცი რის სტრატეგია. ანუ რა მოვიწამლოთ ელენეს ბრალია. ვიდეოები თუ არ გამოვა მომავალი ორი კვირა უეჭველი მოვიწამლეთ ელენეს გამო. მოდი, სულ. მოკლედ, ჩვენი ორი დღის ვლოგი მორჩა, იმედია მოგეწონათ. თუ გინდათ უფრო ბევრი ვიდეოები მართასთან, ანასტასიასთან, ელენესთან, ლიზისთან, შეგვატყობინეთ კომენტარებში. და ახლა ყველას გემშვიდობებით, დამოფოლოვეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, დაწერეთ კომენტარებში რა გინდათ რომ გადავიღოთ და ნახვამდის.